Când vorbim de trei sate, ubedura autor s-a axat ușor într-o as Pakistan și oții adamii, anișe tira uz dahuti care dașau da. Când ați arbe bolisici care îți mădravi, s-a axat ro autobus exista valinat el din gada uide da am obrunda avari istros autobusi ormotim axauri im copeboda. Ubeduri șem tu ab un jabis provincia și mohta da obutașori sami calde erti baușia. Am denime dașau bolis comareba criticulia. Odată Siris Marto ert calacși azemet im și dobi animo calacă maciori zbaușobi mocles. Masobrum colobastan dacă au șobit Siris în taroba pasul zgeloba sihnis. Calacom stan mohtari tragedii și emdec Siris opoziția, turcheti s-a gareu sacmeta miniștia hta bașara sa dismoțina am de gebi sarte șori să zuga dobas, tahmare biscain mouțo de ben. Homsis raionში სოფელ ჰაულაში მომხდარი დაბომბვის შედეგად 109-მდებიანი მოქალაქე, მათ შორის 32 ბავშვი დაიღუპა. Შეტაკების ადგილას გამოძიების მიზნით გაეროს მისიის წევრები ჩავიდნენ. Მოუწოდებ მთავრობას და შეერაღებულ ოპოზიციას, რომ დაუყოვნებლივ შეწყვიტონ ცეცხლი. ყველა სახის ძალადობა უნდა დასრულდეს. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. იმისათვის, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღონ, სამხედრო დაპირისპირება უნდა დასრულდეს. Მომხდართან დაკავშირებით ბაშარ ასადის მთავრობა პასუხისგებლობას უცნობ ტერორისტთა ჯგუფს აკისრებს. Კატეგორიულად უარყოფთ მთავრობის რაიმე კავშირს ამ სასაკლაოსთან. ჩვენ გმოვთ ტერორისტების საქციელს, რომელთა სამიზნე ბავშვები, ქალები და მოხუცები გახდნენ. ჰაულას ტრაგედიის შემდეგ სირიის ეროვნული საბჭოს წევრები თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდნენ. ასადის ოპოზიცია საერთაშორისო ჩარევას ითხოვს. Სამთავრობო ძალებმა სოფელი დაბომბეს და მიწასთან გაასწორეს. სოფლიო მხოლოდ თვალყურის დევნით არ უნდა შემოიფარგლოს. Საჭიროა კონკრეტული ქმედება. Ძალიან ბევრი ადამიანი ანანის გეგმას უკვე ეჭვით უყურებს. Კაიროს სამშვიდობო გეგმის შესასრულებად სირიაში 300-მდე დამკვირვებელი იმყოფება. მისი წარმომადგენლების გამოჩენის შემდეგ ქვეყანაში ძალადობა არ შეწყვეტილა. Იაპონიაში რუსეთის კონსული კლდიდან გადმოვარდა თავის არეში მიღებული დაზიანების გამო ვლადიმერ პუშკოვი გარდაიცვალა. Უბედური შემთხვევა ქალაქ გარეთ პიკნიკის დროს მოხდა. Რუსეთის ელჩი 13 კოლეგასთან ერთად ბურთით თამაშობდა, რა დროსაც ფეხი დაუცდა და 30 მეტრი სიმაღლიდან გადავარდა. Moscovში სექსუალური უმცირესობების აქცია მასობრივი დაპატიმრებებით დასრულდა. Დისკრიმინაციის წინააღმდეგ გამართული არასანქცირებული დემონსტრაცია პოლიციამ დაშალა. Აქციაზე სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლებსა და მართლმადიდებელ აქტივისტებს შორის ხელჩართული ჩხუბი გაიმართა. დაკავებულია 40-ზე მეტი ადამიანი. Აქ ადამიანის უფლებების დასაცავად მოვედი და უფლებას არ მიცემ ამ გაფუჭებულებს, რომ ღმერთმა ჩვენს ქალაქს მრისხანება თავზე დაატეხოს. Მინდა ჩემაშვილება ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრონ და სკოლაში არასალონ საშინელი ცოდვები. Მარტის არჩევნების შემდეგ ირანში პარლამენტის პირველი სხდომა გაიმართა. მეცხრე მოწვევის მეჯლისის სესია ისლამური რესპუბლიკის უმაღლესმა ლიდერმა აიათოლა ალი ხამენეიმ გახსნა. დეპუტატებს სიტყვით მიმართა ქვეყნის პრეზიდენტმაც მაჰმუდ აჰმედინეჯადმა პარლამენტს საერთო მტრის წინააღმდეგ გაერთიანებისკენ მოუწოდა.